დიდიელას უხუცესი მემთეურის დილა საქონლის მოვლით იწყება. ეთერ გელაძე ყოველ დილას აღამოს 9 სულ საქონელს წვერს. იგივე დროს იმავე საქმეს ასრულებს ყველა ქალი აჭარის მთებში. ზღვის დონიდან 2000 მეტრზე მაღლა. ეს იმას ნიშნავს, რომ ზაფხული დადგა და აჭარის მაღალმთიანი სოფლების მოსახლეობა იალაღებზე ამოვიდა. ეს ნახევარზე ფეხზე ნაადგი. საღამოს 11-მდე ვერ დავიძინებთ. დედა ჩემი სიკვდილის მერე მომიწია თაში მემთერად წამოსლა. იყო 91 წელი და მას მერე დავდივარ. უკვე მოუხუცდი 65 წელს გავდი მაინც ველევენ ცისაის. ახლა აქ ვართ 11 კვამლი. ისე 21-22 იყო. სოფიაში თითქმის ეთი 38-39 მას უნდა გაყიდა პირუტყვი. იალაღზე ამოსვლის დრო ზამთარზეა დამოკიდებული. წელს ზაფხული აჭარასაც გვიან დაუდგა. მიუხედავად ამისა, მემთეურები სულ მცირე 80 დღეს აქ აუცილებლად გაატარებენ. დიდი იელას იალაღზე უმეტესად სოფელ დანის პარაულის მკვიდრები ამოდიან. როგორც კი ფერდობს, მზის სხივი მისვდება, საქონელს საბალახოდ გაუშვებენ. მემთევრი, ასე იციან თქმა აჭარაში, არის ადამიანი, რომელიც მთაში შემოდის საცხოვრებლად დროებით, იმისთვის, რომ საქონელი აბალახოს. 8 საათისთვის უკვე ყველა ოჯახს გასტუმრებული ყავს ძროხა იალაღებზე საბალახოთ და დიასახლისებს უკვე სხვა საქმე, ბევრი საქმე რჩებათ გასაკეთებელ. ახლა მქობიდან 7 დროა თავსამი. დაიბა! დილის საქმეებს შორის არის ყველის მომზადება. ეთერ გელაძეს ყოველ დღეს ამოყავს აჭარული ჩლეჩილი. 12 წლისამ უკვე კარგად იცოდა ყველის დაგრეხა, რაც მარტივი საქმე სულაც არ ჩანს. არა გამოვა ჩემგან ყველის ამომყვანი. ვამზადებთ პროდუქტს, კარაქს, ყველს, ნადუღს ვაკეთებთ. კურუც მე 6 კლასის მოსწავლე ვიყავ, რომ მემთერად პატარა ბავში მემთერად დავდგი და ყველს ვიღებდი მე. უმიკა სტუმრები გყავს. ხომ მიიღებს სტუმრებს? ნადუღით, ჭადის ქვილით, რძითა და ნაღებით მზადდება ყურუთი, აჭარული კერძი. დამახასიათებელი ტექნიკა და მოქნილი ხელია საჭირო. ამიტომ ამ საქმეს სამეზობლოში ვარდო პაპიძეს ანდობენ. მემთეურობა ბებიისგან ისწავლა. 15 წელია, რაც იალაღზე ამოდის. 10 დღე კაი ამფერი მზე რო იყოს. საკმარისი. გახმება მზეზე. თაში დავდიოდით ერთად და ბებიადან ვისწავლე ყველაფერი. ყველის აღებაც, ეს ყურუთიც, სულ ყველაფერი. მე რო დავოჯახდი, იმის მე
دیدم تیلی دادی و دادا دیدم تیلی سمری داو دیوار می تخمتی تخمتی تیلی زدی سنالیا مرتون تیلا سادگوما کی مارا میری هرا وشوز شیچوی تیلا سونده هدکی شوماتی وادیا زالیان زالیان زیمیا زالیان زیمیا مگم شبکشوی قولا پیر شچوی باکتی چم باوشو باشی تاشی اردادی و داخل گزد ساموتی ساموزده خودی ساموزده تیو تموتی تلیس کالی بیدادی و دین اخرا چمی اصا کسی دا چمی زیاد پتاری بیس مقوالا قولازه پتارا ممتوریا امیا لخزه ترتمتی چلیا باوشو بتن ارتا دامو دیسم تاشی بیرولا ترمنتوری ویقاوی چخرامتی تلیس روات فیست کو پیبیت ویقاوی منتوری روات رو خستویلی دی مگس با مشایب دیگا ایمی سویر ماو دیگر اسه کای زردن تو پیبی که میخواد کلاشی کتا ویدنیم چالیان دیدی پاس پیسیم گبلو باکس منتورس خبو آد رو خاری قویلا ساگا مصر مرمو ویدیم اون دای دیردو زرم ساق و مرس گاوس ارد با دلی ساق میت میله اولیا دیدی خنی سونا خواب مگو بر بیت میق ربیان مگی تیسکار شمو قلازه اک مقالیل آم ببس بارشی ورگایی گپن مخیارو لوبیت سیخارو لیت سیدک باید گاگ واقع استامیت بید زوکس اوچیس زوکس اولخیس زوگی گانس داشیا زوگی غیل واشی قویلاس چی تو گولیست که ویلیگا قویلا چی چون ارتمانیس چون گولیست که ویل سوزیاریت شبینده بیسز زوگجر آمین دید سربا زستان ارتاد کرباخ ماوریم تازه میسلی ممتورس ارز غالوبس تترشی چپلو سخلپس شوریس خبو سخلس ویرگنبس دا وینیتیس زوگجر رامدن خانسوز او سپیروت او زف نپادرونس ندیده رامی شوی بمتی ای خومن بخلو داشی هاو آنی یا لحرزیولا خمیت ما قیلا پیرم شیدو بیانی کیو با مکسز خمیت ما من دارم مموال ما تاوبم ایس نبی جیگه دا دگست را چون گا دیگید گیا دا ویقوت ستو مارت مقواره ویقوت ارتگوله بیدا ویقوت موسیقوارو لی خارکی اردائی که توش چمی پاتارا کخماخی